მე ვარ მარიამ სანოგო 19 წლის მოდელი. მე შემხვდა რეზიკო რობაქიძე და ძალიან გამიმართხო. ვიცოდი რომ გოგო შეხვდებოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ესეთი არ ვიცი ნამდვილად. ბეძებ ჩემ წვილს. ბეძებ ჩემ წვილს. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად, შემოგვიდა. ნამდვილად არ ამში. დაიწყო უკვე ჩემზე ადრე ვარჯიში? მოგასწარე. მომასწორდა, კარგი. ნახე რა кай წვილს შემხვდა. ოდიდან დაუწყოთ. Never knew how much I love you. Never knew how much I care. When you put your arms around me, I ხასიათი მაქვს, რომ ჭირდება რაღაც სხვანაირად მოდგომა შეიძლება ითქვეს, აი ეს რომ რაღაც თუ არ გამომდის, რაღაც ძალიან არ მიბრაზდება, უბრალოდ მიხსნის ყველაფერს თავიდან. ცეკი ძალიან მაგარია. ცდილობ ყველაფერს. არა, მალე იქნებს რა სწორია. ი არაფერი არ იქნებს ამ შემთხვევაში, არც მეგობრობა, არც პროფესიული თვალსაზრისით რაღაც უჭირდეს არ. მაგრამ ვცდილობ რომ უფრო მეტი და მეტი. საშა დაიგინა რა. მინდა რომ ყველა ცეკვა ვიცეკვა. ჩემი თავისთვისაც რომ უბრალოდ გამოვთოთო მაინტერესებს ძალიან. Ну, ратомაც არა გამარჯობოთ, რა თქმა უნდა. Why not? ახერა პუმპულა თავი აქვს.